მოგესალმებით, მე ვარ ია ანთაძე და თქვენ უყურებთ პოდკასტ ციტატა. პოდკასტის დღევანდელი ეპიზოდის ციტატა ასე ჟღერს: სხვა ადამიანის მზერაში უპირველეს ყოვლისა საკუთარ ანარეკლს ვეძებთ. ციტატის ავტორია თანამედროვე ფრანგი მწერალი ბერნარ ვერბერი. სანამ თავარ სათქმელზე გადავალ, ტრადიციული თხოვნა მექნება, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი ციტატა ია ანთაძის ონლაინ დღიური და ამით არხის განვითარებაში დამეხმაროთ. დღევანდელ ციტატაში ორი მხარეა, მე და სხვა, ან მე და სხვები. ახლა ჩემი საქმიანობა პირდაპირ არის დაკავშირებული სხვებთან, თქვენთან, მაყურებელთან და ციტატის კონტექსტში ჩემი განცდა ალბათ ასე შეიძლება აღიწეროს, თუ მხარს მიჭერენ, ესე იგი სწორ გზას ვადგავარ, ამ საქმეს სწორად ვაკეთებ. თუ არ მიმჩნევენ ან მაკრიტიკებენ, ესე იგი რაღაც მეშლება, არასასურველი ვარ. ეს არის ფიქრები, რომლებიც ადამიანს თავში მოსდის, როცა მეორე ადამიანში ეძებს საკუთარ თავს. მყავს ახლობელი, რომელსაც უთქვამს, რომ ბავშვობიდან აკვირდება, სასურველია თუ არა რომელიმე სხვა ადამიანისთვის. ჯერ იმას ვიტყვი, რომ ასეთ ფიქრებს არ ვემხრობი, იმიტომ რომ თუ ვიცი რას და რატომ ვაკეთებ, მაშინ სხვა ადამიანზე, მის დასტურზე აღარ უნდა ვიყო დამოკიდებული. მეორეც, როცა სხვის თვალში ჩემს ანარეკლს ვეძებ, ფაქტობრივად ვიცი, რომ ორმაგად გამრუდებულ სარკეს ვუყურებ. რატომ? იმიტომ რომ პირველ რიგში სხვა ადამიანი ისეც კი არ მხედავს, როგორიც მე ვარ, არამედ მხედავს თავისი შიშების, კომპლექსების, წარმატებების ფონზე. და მე როცა მე ვცდილობ ამოვიკითხო მის მზერაში ჩემი ანარეკლი, მეც იმას კი არ ვკითხულობ ზუსტად რაც იქ ჩანს, არამედ მეც ვკითხულობ ჩემი შიშების, ჩემი კომპლექსების და ჩემი წარმატებების ფონზე და ამიტომ გამოდის ორმაგად გამრუდებული სარკე, ჯერ ის როგორ მხედავს და მე რა მგონია ის როგორ მხედავს. აი ამ ლაბირინთში შედის ვერბერის სქემა. პირადად მეც ზუსტად ასეთ ლაბირინთში მიხდება გზის გაკვალვა ახლა ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე და ვერბერის ციტატა როგორ არ დამაინტერესებდა. ჩემი პოდკასტის სულ პირველ გადაცემაში ვთქვი, ფიქრობ, რომ დადგა მომენტი, როდესაც თქვენში მაყურებელში უკეთ დავინახავ და შევიმეცნებ ჩემ თავს, ვიდრე მარტოობაში მეთქი და აი ასე აღმოვჩნდი ვერბერის ციტატაში. დღეს 28-ვე გადაცემაა და უკვე მივიღე პასუხი, რას ნიშნავს მეორე ადამიანის მზერაში ჩემი ანარეკლის ძებნა და ესე იგი რას ნიშნავს ორმაგად გამრუდებულ სარკეში ყურება. და იცით რას მივხვდი ბოლო 2 თვის განმავლობაში, როგორც კი თქვენს თვალებში დავიწყე ჩემი თავის ძებნა, მაშინვე თქვენ დაგკარგეთ. იმიტომ რომ დავიწყე ფიქრი იმაზე, რა უნდა გამეკეთებინა, როგორ უნდა მოვქცეულიყავი იმისთვის, რომ თქვენს თვალში ჩემი ანარეკლი მე თვითონ მომწონებოდა. დააკვირდით, თქვენ კი არ მოგწონებოდით, მე მომწონებოდა ჩემი ანარეკლი, რომელსაც თქვენ თვალებში დავინახავდი. აი ეს ცუდი არ იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ფიქრობდი ჩემ შეცდომებზე. ფიქრობდი სხვანაირად რა უნდა გამეკეთებინა, როგორ უნდა გამეხადა გადაცემა, უფრო საინტერესო, თქვათ უფრო თხრობადი, მოცულობით რა ხელა უნდა ყოფილიყო თითოეული პოდკასტი, ეპიზოდი თითოეული, რომ თქვენთვის კომფორტული ყოფილიყო საყურებლად. ახლა მინდა გიამბოთ ჩემთვის ძალიან საინტერესო ერთ იუთუბერზე, ეს არის უკრაინელი ანალიტიკოსი იური რომანენკო. ამ ადამიანის პოდკასტებს უკვე 4 წელია თითქმის ყოველ დღე ვუსმენ, მაგრამ ძალიან ხშირად არ მომწონს მისი დამოკიდებულება მაყურებლების მიმართ. ამ ადამიანმა ნულიდან ააწყო თავისი პოდკასტი და 4 წლის განმავლობაში აი ახლა უკვე 9 მილიონზე მეტი გამომწერი ჰყავს. თავიდან იმას ვიტყვი, რომ ყოველთვის აგვიანებს გადაცემის დაწყებას და თუ ვინმე საყვედური გაბედა და მიწერა, თქვათ კომენტარში, რომ აი რატო დააგვიანეთო, ყოველთვის უხეშად პასუხობს, გადაცემისთვის ვემზადებოდი და იმიტომ დავაგვიანეო, რა იყო ძალიან გაგიჭირდათო, ცოტა ხანს ჩემი ლოდინიო. ზოგჯერ ცინიკურია.
ერთხელ ვიღაცის კომენტარს ასე გამოეხმაურა, რადგან რაღაც ფულს რიცხავ ჩემ ანგარიშზე, გონია შენი მონა გავხდებიო? პირადად მე ყველაზე მეტად ის მაღიზიანებს, რომ თავის თავს ბაწას ეძახის და იმის მიუხედავად, რომ პირველივე დღიდან მისი არხის გამომწერი ვარ და მართლა ერთგული მაყურებელი ვარ, ჩემ ბაწად ნამდვილად არ მემაჩნია. ერთხელ ესე დაგუმოძღვრა. ჩემს ცოლსაც ამას ვეუბნები და თქვენ ჩემს მაყურებლებსაც ამას გეუბნებით, ეხლა მორცხობის დრო არ არის, სანამ შენ მორცხობ, ნახევარი დედამიწა თავზე გადაგივლისო. ერთი სიტყვით ეს ადამიანი ისე იქცევა, როგორ იქცევაც ჩემთვის მიუღებელია ცხოვრებაშიც, ინტერნეტშიც და ყველგან, მაგრამ მაინც თითქმის ყოველ საღამოს მის პოდკასტს ველოდები და ვუსმენ. რატომ? იმიტომ რომ ძალიან კარგი ანალიტიკოსია და ხშირად ყავს შესანიშნავი სტუმრები. გადაცემებისთვის მართლა კარგად ემზადება და კონცენტრირებულად ამბობს იმას, რაც სტრატეგიულად მნიშვნელოვანია უკრაინაშიც და მსოფლიოშიც. იური რომანენკოა ის ადამიანი, რომელიც საერთოდ არ ეძებს სხვა ადამიანის მზერაში თავის თავს და თავის ანარეკლს და მაყურებელს იმით იზიდავს, რომ აკეთებს იმას, რაც თვითონ მიაჩნია საჭიროდ და სწორად და ამას აკეთებს ხარისხიანად. თავიდანვე ბლოკავდა ყველას, ვინც უხეშ კომენტარს წერდა და ბლოკავდა აბსოლუტურად დაუნანებლად. მაგრამ დღეს, როდესაც იცის, რომ ის გამომწერებს შორის ტროლები და ბოტები არ არიან, ძალიან დიდი ყურადღებით ეკიდება აი ამ გამომწერების კომენტარებს და კითხვებს. თვითონაც, როცა მონოეთერი აქვს, ყოველთვის მაყურებლის კითხვას პასუხობს, მათ კომენტარებს რეაქციას აძლევს და როცა სტუმარი ყავს, მაშინაც ამ სტუმარს ყოველთვის უსვამს იმ კითხვებს, რასაც მაყურებლები წერენ. უხეშობას, დაცინვას და გამომწერების რაღაცნაირ ქედმაღლურ მფარველობას თუნდაც ხუმრობით არასდროს არ მივიღებ და არავითარ შემთხვევაში არ გავამართლებ. მაგრამ იური რომანენკოს პოდკასტმა მიმიყვანა იმ დასკვნამდე, რომ ორმაგად გამრუდებულ სარკეში ყურება მხოლოდ შეცდომა კი არ არის, იმ ადამიანების უპატივცემულობაც არის, ვისაც თვალებში უყურებ. არ შეიძლება YouTube-ზე გქონდეს შენი არხი, გინდოდეს, რომ შენი გამოცდილებით სასარგებლო იყოს საზოგადოებისთვის და ამ პროცესში მოექცე სხვისი მოლოდინების ტყვეობაში, ანუ ფაქტობრივად ისე იქცეოდე, როგორც გგონია, რომ სხვებს მოეწონებათ. არც ის შეიძლება, რომ მეორე ადამიანი აქციო ობიექტად, შენს სარკედ, რომელშიც სულ მუდმივად ჩაიხედავ, რომ შენ თავი დაინახო. და არც შენთვის ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ შენც ობიექტად იქცევი, რომელიც მუდმივად სხვისგან მოითხოვს დასტურს, სწორად იქცევა თუ არ იქცევა სწორად. და აი ამ პროცესში ფაქტობრივად ორივე მხარე კარგავს სუბიექტურობას და დამოუკიდებელ ღირებულებას. ახლა მახსენდება ლაშა ბუღაძის ერთი წიგნი, რომელიც ძალიან მიყვარს. თითქოს მსუბუქი წიგნია, წაიკითხავდა გვერდზე გადადებ, მაგრამ არა, მე ასე არ მოგცეულ ვარ. ეს წიგნი სულ მახსოვს და ვერბერის ციტატაზეც ერთ-ერთი პირველი ეს წიგნი გამახსენდა. წიგნს ჰქვია აუდიტორია და აღწერს თანამედროვე ადამიანის ცხოვრებას, რომელიც მთლიანად არის მიჯაჭვული სოციალურ ქსელზე. წიგნის გმირები ფაქტობრივად იმისთვის ცხოვრობენ, რომ პოსტები დაწერონ და შემდეგ ლაიქები ითვალონ. და ეს პროცესი აღწერილია ძალიან პლაკატურად, სასაცილოდ და სატირლად. მე უფრო მეტირებოდა, როცა ვკითხულობდი. აი სად გაიფურჩქნა ვერბერის ციტატა, სად და ლაშა ბუღაძის რომანში. წიგნში, რომელშიც ადამიანები აბსოლუტურად ყველა მზერაში ეძებენ საკუთარ თავს და საერთოდ არ აინტერესებს და საერთოდ არ ფიქრობენ ამაზე, რამდენად გამრუდებულ სარკეში იყურებიან. მე ვფიქრობ, რომ ამ წიგნის დაწერას დიდი სიმამაცე ჭირდებოდა და მეგონა, რომ ეს წიგნი რომ წავიკითხე, მისი გაკვეთილი სამუდამოდ დავიმახსოვრე, მაგრამ აგერ გავიდადრო და აღმოჩნდა, რომ მაინც გადამეორება დამჭირდა.
ჩემმა მეგობარმა და შესანიშნავმა მხატვარმა ლევან ლაღიძემ ინტერვიუში მითხრა ერთი რამ, რომელიც ასევე არასდროს არ მავიწყდება და მინდა ხა პატარა ფრაგმენტი წაგიკითხო, ძალიან მნიშვნელოვან რამეს ამბობს აქ ლევანი. ციტატა. Facebook-ში არსებობს ლაიქი და შეარი, ანუ მოწონება და გაზიარება. ლაიქი ყოველთვის მეტია ვიდრე შეარი. ცხოვრებაშიც ასეა. გაზიარება უფრო რთული ამბავია, სტილისტური გადაწყვეტილება, ხოლო მოწონება ადვილია. თუ ლაიქი გაქვს 500-მდე, შეარი შეიძლება იყოს 100-მდე და ეს საკმარისია, რომ შენი კონცეპტუალური მიზნები განახორციელო. გამდიდრებისთვის არ არის საკმარისი. მაგრამ როდესაც შეარების ხარჯზე ლაიქებს გაეკიდები, ნამდვილ გამზიარებელს კარგავ. ციტატის დასასრული. ის რაც ლევანმა თქვა, ვერბერის ციტატის საპირისპიროა და ლევანი იმასაც ამბობს, რომ საქართველოში ცოტაა გამზიარებელი ადამიანი და მის შესანარჩუნებლად ყველაფერი უნდა გასცეო. მე დავამატებ, იმიტომ რომ გაზიარება არის ნამდვილი შეხვედრა ორ ადამიანს შორის, როცა ადამიანები არა მხოლოდ ხვდებიან ერთმანეთს, არამედ ხედავენ კიდეც ერთმანეთს და ამ მხრივ შეხვედრა ურთიერთობის უმაღლესი ფორმაა. ახლა ჩემს დასკვნასაც გაგიზიარებთ. სხვა ადამიანი, ვთქვათ, ჩემი პოდკასტის მაყურებელი, არ არსებობს იმისთვის, რომ მე მის თვალებში ჩემი თავი ვეძებო. ეს ადამიანი არსებობს იმისთვის, რომ შევხვდე მას და გაუზიარო ჩემი სამყარო და თუ ამის პატივი მექნება, მეც მისი სამყარო გავიზიარო. სხვათა შორის სინამდვილეში სწორედ ამას აკეთებს იური რომანენკო, უკრაინელი იუთუბერი. დღეს ამით დავასრულებ ბერნარ ვერბერის ციტატაზე საუბარს, ამ ციტატის კომენტარს. იმედი მაქვს, რომ ციტატის ჩემებურად გააზრების შემდეგ ნამდვილად თავს დავანებებ თქვენს მზერაში ჩემი ანარეკლის ძებნას, ანუ თქვენი დასტურის ძებნას იმასთან დაკავშირებით, რასაც მე გიამბობთ და რასაც მე გადმოგცემთ. და სამაგიეროდ ნამდვილად ვიმუშავებ იმისთვის, რომ ჩვენი შეხვედრა შედგეს, გაზიარება შედგეს და ვისთანაც ეს შეხვედრა და გაზიარება შედგება, მე მასთან, ან თითოეულ თქვენგანთან ვეცდები, რომ არ დავკარგო ეს კონტაქტი და ვეცდები, რომ ამ კონტაქტს თვალის ჩინივით გავუფრთხილდე. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩემთან ერთად